იმ ჯგუფი, ეს არის ქართული ბრენდი, რომელიც თავის ქსელში რამდენიმე სასტუმროს აერთიანებს. იმ ჯგუფში შემავალი სასტუმროებიდან ორი თბილისშია წარმოდგენილი. გარდა ამისა, ქსელ სასტუმროები აქვს ბაკურიანსა და გუდაურში. ეს არის სასტუმროების გაერთიანება, გვაქვს თბილისში 200 ნომრიანი ივერიაინი, 154 ნომრიანი ბაკურიანში ბაკურიანი ინი, აღმაშენების პროსპექტზე თბილისში 21 ნომრიანი როიალ ინი და 92 ნომრიანი ეს არის გუდაური ინი. ცოტახნის წინ ინჯგუფის ქსელში შემავალი გუდაური ინი გაფართოვდა. სასტუმროს ახალი კორპუსი 32 ნომრით დაემატა და ამჯერად გუდაური ინი 92 ნომრითაა წარმოდგენილი. საკონფერენციო დარბაზები, საუნა, სახინკლე, რესტორნები და გასართობი ზონები. დამსვენებელს საშუალებას აძლევს სასტუმროდან გაუსვლელად ადგილზე ისარგებლოს ყველა აღნიშნული სერვისით. ჩვენი სასტუმროების ქსელი ერთ-ერთი ყველაზე კარგად დატვირთული არის საქართველოში. თქვენ ნახავთ ალბათ, გვაქვს ყველაფერი, რაც უნდა ქონდეს სასტუმროს და გამოირჩევა შედარებით არამაღალი ფასები. ამიტომ ჩვენი სასტუმროები აპრილიდან ოქტომბრის ჩათვლით თითქმის 80-90% გადატვირთულია. გუდაური ინის მთავარი მისიაა მიაწოდოს ადგილობრივ თუ უცხოელ დამსვენებელს მაღალი ხარისხის მომსახურება და შეუქმნას მათ დაუვიწყარი გამოცდილება კონკურენტულ ფასად. იმ ჯგუფის წარმომადგენლები თვლიან, რომ ეს ხელს შეუწყობს რეგიონში ტურიზმის განვითარებას და ამავდროულად აამაღლებს ინდუსტრიის სტანდარტებს. როგორც ყველა სამთოს ადგილობრივი კურორტი, გუდაური რასაკურველია, სეზონური ფასებით გამოირჩევა. ზამთარში შედარებით მაღალია ფასები ვიდრე არასასრიალო სეზონზე, მაგრამ მინდა ხაზი გაუსვარო, ჩვენ ვცდილობთ ყველანაირად, რომ მისაღები ფასი შევთავაზოთ, როგორც უცხოელ ტურისტს, ისე ქართველს. ხაზი მინდა გაუსვა განსაკუთრებით ქართველი მომხმარებლისთვის, გვაქვს ექსკლუზიური ფასები, რათა შეძლო თბილისთან ახლოს ავიდა ყოველ შაბათ კვირას უქმე დღეებზე ამოსვლა და აქ ისე თქვა კაი დროის გატარება. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ რადგან უკვე მოცულობით სასტუმრო 93 ნომრიანი გახდა, რასაკურველია პერსონალის დაგვემატა, თუ დღემდე დაახლოებით 55 ადამიანი ყოლა გასაქმებული ჩვენ ობიექტზე, ჩვენ სასტუმროში, ეხა უკვე 65-ს გადავწვით. ძალიან მნიშვნელოვანია კიდე, რომ ამ 65 ადამიანიდან დაახლოებით 80% ადგილობრივი ყოლა გასაქმებული და ამაზეც ფიქრობთ, რომ რადგან თბილისის გარდა რეგიონში ეს ადამიანს ასაქმებ, ეს მომგონი ძალიან მნიშვნელოვანია და ამიტომ ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებითაც იმ ჯგუფს ზოგადად ძალიან ბევრი აქვს გაკეთებული. გუდაური ინი ადგილმდებარეობითაც გამოირჩევა. სასტუმროს ფანჯრებიდან და აივნებიდან შთამბეჭდავი პანორამა იშლება. აქ ჩამოსული დამსვენებლები აღნიშნავენ, რომ სასტუმრო მაღალი ხარისხისა და კომფორტის გარდა გამორჩეულია სერვისებით. მეგობრული და მაღალკვალიფიციური პერსონალი აქ დამსვენებელს მაქსიმალურ კომფორტს უქმნის. როგორც აღმოჩნდა, გუდაური ინი არ არის მხოლოდ 4-ვარსკვლავიანი სასტუმრო, ის ქართული სტუმართმოყვარეობის სიმბოლოა. ზოგადად კარგია, რომ ეს გუნდი, ვინც ამ ინის ქსელის სასტუმროებს უკვე ბაკურიანში გააკეთეს, გუდაურში გააკეთებს, აკეთებს ძალიან მაღალი ხარისხით, არის მისაღები ფასები და ზოგადად ტურიზმის განვითარებისთვის არის ძალიან კარგი და გირჩევთ ყველას ჩამოხვიდეთ, დაისვენოთ და გაატაროთ კარგი დრო. სასტუმროში ამოსულ ადამიანს ხვდება ფაქტიურად ყველაფერი, რაც შეიძლება დაჭირდეს ადამიანს გუდაურში. ეს არის კომფორტული ნომრები, საკმაოდ სივრცული, კომფორტული პირობები, შესანიშნავი ხედი, რაც არაჩვეულებრივად ახდენს ინსპირაციას იმისას, რომ ადამიანმა კარგად დაისვენოს. მეგობრებო, თუ გუდაურში წამოსვლას გადაწყვეტთ, აუცილებლად ინახულეთ გუდაური ინ და წარუშლელი შთაბეჭდილება დაგრჩებათ არა მარტო ამ სასტუმროში ცხოვრებით, არამედ შესანიშნავი ხედებით, რომლითაც მე ახლა ვტკბები. იმ ჯგუფი სამომავლოდ გაფართოვებას გეგმავს და 2020 წელს კიდევ ერთი ახალი სასტუმროთი, ამჯერად ქუთაისი ინით გამოჩნდება ბაზარზე.